აუ კეკე. ო ტატკა. პირი რატომ იშლება? ვაიმე, როგორ მოგაწოდა წყალი? აუ. არც არავინ შემოდის. აუ გოგო, პროსტა იცი რა, ძალიან მიკვირს რა, როგორ დაგვემართა ესეთი რაღაცა? ჰა? აბა, აუ, ჩემ თავს გაფიცებ, მითხარი, შენ ჩაგეძინა? არა, შენ თავს ფიცავ, რა ჩამეძინა. პროსტა თვალები მქონდა დახუჭული საჭესთან და ვფიქრობდი. ვაფშე შენი ბრალია რა ყველაფერი, რა ტარება რო არ იცი რა. შენ ხო არ გაგიჟდი გოგო, ჩემი რა პანჩია, როცა შენ იჯექი საჭესთან? შენ რო არ იცი, იმიტომ ვიჯექი მე. აუ. პროსტა ამოდენა ხეზე როგორ ავედით? აუ გოგო, თან მანქანა მიმყავდა და თან გუგა მეშაირებოდა SMS-ებით. და ბოლოს იცი რა მომწერა, რომელი შაირი? არა, არა. ისა, აგიყვანე ხის წვერზეო. ხო და ხო იცი მაგის წყევლა როგორ ხდება ხოლმე? აა, ბოლო ჩეკინი რო ნახე შენი Facebook-ზე, ერთკენ წერო, ეგ თემა იყო? აუ. აუ, რა გვეშველება კეკე ეხლა? აი როგორი დაბეჟილი ვარ, იცი ქვევით? შენ თავს ფიცავ, ასე ჩაჟეჟილი და ჩაშავებული მაქვს ყველა. აუ, აუ, მაგარია გოგო, ძალიან. რა პონჩია მაგარი, შენ ხო არ უბერა? დიეტა აღარ დაგჭირდება, გოგო, ჩაშავებული ვარ, რომ შავი ხო ახდუნებს. აა, და გაძილებით ჩამივარდება. აუ, მაგარი ჯიგარი. აბა გოგონებო, როგორ ახართ? ვაიმე. წამლების დალევის დრო აბები უნდა დავლიოთ ეხლა რომ კარგად იყოთ. ეს რა მესმის, კეკე? მგონი მოვკვდით და ჯაჯახეთში ვართ. აი, რა უნდა ვქნათ? რატო ვითომ? უიმე, როგორ ლაპარაკობს? ჯაჯახეთში ვართ უეჭველი. უიმე, მოიცეთ გოგოებო. ხო, თავი არ გაუყადრო. არასოდეს. თქვენი შეკვეთა გოგოებო. ორი ანტიბიოტიკი, ნოვოკაინის სალატი, პარაცეტამოლის სიროფი. აუ, რა ჯიგარია! აი ეგრე რა დაარტყი რა, საღოთე სასტავში ხარ. ნუ რა კაი გამოყოფილა. მაგარი, ეხლა უეჭველი დავლევ, ასე აჯობია. აბა რა. ვაიმე. აუ გოგო, მაგარი ამბავი გინდა გითხრა? რა ამბავი? ჩვენ ექიმს რომ მოვეწონე. ამას? ხო. ღადაო? გოგო, ერთი ნახვით შევუყვარდი. ვა რა კაია. ფეხს რომ მიხვევდა, თაბაშირში რომ მისვამდა, თან სიყვარულს მიხსნიდა. ნახე. ვაიმე. გადაკეთა. იცი რა მითხრა თან? აზი არ ვარ. ეხა რა საყვარელი ხარო და ავარიამდე რა მაგარი ტიპი იქნებოდიო. ვაიმე რა ჩაკალელია. აუ, იცი ვის გავს ეგ ექიმი? ვის? გოგო, შენი მანქანის სარკესთან ციყვი რო გეკიდა. აი მაგას გავს, მაგრა პატარა ისეთი გაფუწულია. გოგო, რა ციყვი მეკიდა, შენ ხო არ გამოშტერდი? ეგ ციყვი ავარია რომ მოგვივიდა და ხის კენწეროზე რო ავარდით, მაშინ შემოხტა სალონში. ვაიმე რა უხეშულია მართლა? მე მეგონა გეკიდა. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. აუ, დაჟეჟილი ვარ. ნახე ვინ მოვიდა? გოგო, ხან გოგო? გადა ვარ. ვაიმე დაწყნადი. აა დედა მომე იცი რა დაგვემართა? აუ მაგარი სტრესი გამოვიარეთ რა. ვაფშე ძალიან პრიკლუჩენიებში გავიჩით რაღაცა პრობლემები ხო იცი სულ მუშაობ და ვერ მოვახერხე რა. ვერანაირად ამოსვლა და თქვენ გვერდში ყოფნა და რა დაგემართათ რო თქვათ 1 2 3 4 ბიჭო, რა ვიცი. შეტევი სიტყვით რა. რა დაგვემართა და მოვდიოდით მე და კეკე. მანქანით. ხო და ხეზე ავარდით რა და თრგუნი დაგვემართა. რაღაც ავადმყოფობა ყოფილა ეგეთი. გოგო, რა თრგუნი გამოშტერდი სულ? გოგო, წიხლი არ ჩაქვს, ხო ექიმმა არა თქვა რომ დათრგუნულები ხართო მაგარი? აუ ხო და თრგუნი დაგვემართა რა ნოდო. აა თრგუნ. კაროჩე რა არ ინერვიულოთ რა გოგოებო რა თქვენს გვერდითა ვარ რაც არ უნდა დაგჭირდეთ ხო ასე ხა სულ მუშაობ პროსტა რა ვერ ვახერხებ რა დვიჟენიებს და იქეთ აქეთ იმას ხო ასე ხარ ხო ეხლა სამსახურიდან ვარ გამოვარდნილი რა და თუ რაც დაგემართათ გუნია თუ რაღაც მაგასაც მოგირჩენ და წამლები და რამე მოგხოდავთ რა აუ მადლობა ეხლა მაპატიეთ რა უნდა. გავალდე რა. ჩვენ სად გავჩერდით ჩემი ძმა? ესე იგი, კურტკა გაიხადეო და საფულე მომეცი. ხო და გაიხადე ბიჭო, კურტკა გელაპარაკები ბიჭო და ეგ საფულე კიდე. აუ, რა მშრომელი ბიჭია და სულ მუშაობს. გოგო, მინე ეს დასვენებული არ მინახავს ვაფშე რა. ხო. გოგო, ვაფშე დილა დაიწყო ძალიან ბანძურად რა დღეს რა. ეზოდან გამოვედი თუ არა, შავმა კატამ გადამირბინა. რამ გადაგირბინა? შავმა კატამ. აუ, კეკე, შენ მაგარი გასოფლელებული ხარ, ხო? მე? შენ რა გოგო ცრუ რწმენების გჯერა, შენ სოფლელო? გოგო, ფეხზე არ ამაყენო ეხლა რა. კიდე მე ვარ გოგო სოფლელი და მე მჯერა ცრუ რწმენების, ვერ გავიგე. შენ ხარ სოფლელი? შენ არ იყავი ორშაბათს თავის დაბან არ შეიძლებაო და გაზონტყლული თმებით რო დადიოდი პაემანზე შუა აგვისტოში შალის ქუდი. ვაიმე წიხლი არ ჩაგაზილო ეხლა გოგო, ეგ არსად არა თქვა, ხო და გაჩუმდი თუ გინდა რო არ ვთქვა. აუ მაგარი გოელი ხარ შენ. აი მოვიდა. ეს არის ჩემი. გამარჯობა. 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 როგორ გრძნობ თავს? რა ვიცი, არა მიშავს. ვაიმე. ხო, აი ეს მოხდა ესე რომ ძალიან დიდი მადლობა. აი ესეთი თაიგული ჩემთვის არავის არ მოურთმევია არა. არა უშო, ჩემო კარგო, ძალიან მალე დაგაყენებთ, ფეხზე არ იმეობინებო. აუ, იცი რა მინდა? დიახ. სელფი რო გადავიღო შენთან შეიძლება? სელფი კი, როგორ არ შეიძლება, კი. ჯოხი რო არა მაქვს. აა ისე რო გადავიღოთ. აი, არა, მე მოვიფიქრე. ერთი წუთი, მოდი რა ჩამადებინე რა. ბატონო. მგონი კარგია. კარგია, აუ ძალიან. მერე ფერებს შევუცვლი. ხო. აი ხა მითხარი რა მჭირს? არაფერზე არ ინერვიულო, მე მგონი ძალიან მალე მოგარჩენ. მართლა? და რა მჭირს? ყვარლები ერთი წუთი ახლავე. იცით რა არის? ნეკნები გაქვთ ჩალეწილი. მენჯიც ჩალეწილი გაქვთ, წვივები და იდა ყბებიც დამტვრეული გაქვთ. და თმა? რა თმა? თმა როგორ მაქვს? თმა აბურზგნული გაქვთ. ვაიმე, ესე იგი სულ მომსპო ამ ავარიამ რა და დამამახინჯა. მერე არ შეგიძლია შენ რისი ექიმი ხარ, ვერ გავიგე. თამაშში არ უნდა ჩამისვა თმები. თმების მოტეხილობა რომ აქვს, არ უნდა ჩამისვა. ანიც მაინც მითხარი რომელ ქვეყანაში მკურნალობენ ყველაზე მაგრად თმების მოტეხილობას და გადავფრინდები ეგრევე. ვაფშე დავაი ეხა ახვიე აქედან რა. გააგრძელეთ, მე ჩემი საქმე მაქვს. აი უკაცრავ. ბანძი ტიპი ეს. მოიცა? Facebook-ზე რომ მომწერ, დავსინავ და არ მოგწერ. გამარჯობა, შენ ხარ? დავირიე ჩემ. რა ხდება რა ხულიგანების ხმა არის, რა არის? თქვენც არ მოგასვენეს არა კი. აუ გონშიკებს გაუმარჯოს, გონშიკებს. გამარჯობა. აბა რა ვახართ გონშიკებო? აუ რავი რა, როგორ უნდა ვიყო ძალიან შუმახერის დიშვილებო. აბა მოყევით როგორ იყო ეხლა რა? როგორ იყო და მე გეტყვი, გავითიშეთ და მერე სამამტყოფოში გავიღვიძეთ. არა, თავიდან მაინტერესებს, თავიდან როგორ იყო, თავიდან რომ მოყვეთ. ხეზე ავარდით რა. სულ თავიდან მაინტერესებს. აა, სულ თავიდან? დავიბადე 1986 წლის 18 ივლისს ვაკელების ოჯახში, დედაჩემი ექიმი იყო, მამაჩემი არ იყო ექიმი, მაგრამ მაგარი მოხდილი როჯა იყო. უკაცრავად, თქვენც ესეთი ტვინის შერყევა გაქვთ მძიმე ფორმაში თუ შეიძლება თქვენთან საუბარი? რა ვიცი, აბა დამელაპარაკე. კაი, ხო, თქვენ დაისვენეთ მანამდე ეს ატმარტინა მე კენაცვალე. ეხლა რა მაინტერესებს? როგორ მიყვარს? აა, როგორ მოხდა რო აი დეტალურად თუ გახსოვთ? აუ, თავიდან რა იყო, იცი? ხო. აი მე და ტატკა ვაჟაზე მივდიოდით ზემოდან ქვემოთ რა და ტატკა რა არის, ცხოველია რამე? არა, ტატკა ჩემი მეგობარია. აა, ადამიანია ტატკა, კი ბატონო, ხო. ხო, და აი ვაჟაზე მივდიოდით ზემოდან ქვემოთ და აი ვაფშე ყველა დანარჩენი მოდიოდა პროტივზე. ყველა, ყველა. ყველა ვაფშე, მარტო ჩვენ მივდიოდით სწორად და ეს დეგენერატი მძღოლები კიდე ჩვენ გვაგინებდნენ. ხო, აბა ეგ დეგენერატები როგორ იკადრეს, ხო, კი ხო და ბატონო. მერე რა იყო, იცი რომ მოუხვიეთ მე და კეკემ რა, რო არ დაგვჯახებოდნენ ეს ახრები ეს. აი მაგ დროს გაეძრო ხე რა. ხო და მე და კეკე უსიგნალებთ, გაიგე რომ გაიწიე, მაგრამ პროსტა აი იცი რას ხვდები, როგორი უსულო უნდა იყო რა, რომ აი არ ადგი და არ გაიწიო რა. აუ ეგ თუ გუკას არ უთხრ რა, კეკე მე ქალი არ ვიყო, ხე არ გაიწია? იასნა, ხე არ გაიწია. ხო, უნდა გაწეულიყო, ანუ ხე უნდა გაწეულიყო. იასნა, უნდა გაწეულიყო. კაი რა, ნატანებში და ურეკში დადიან აქეთ-იქით 100 წლოვანი ხეები და თბილისში რა ბედენაა? რა ბედენა, აბა რა ბედენა. არა, რა არის, იცი, ჩვენ კი ავაცილებდით ამ ხეს და არ დავეჯახებოდით, მაგრამ აი უცებ არ მოუხვია მანქანამ რა, რაღაცნაირად. არ მოუხვია, ხო, რატო არ მოუხვია ნეტა, რატო? რავი, რაღაც ჭირდა ვითომ. რა ჭირდა რა? რა ვიცი, აი დილით მამაჩემი კი მეუბნებოდა, რომ პაკრიშკებია სლაბიო და დაამატეო. ხო, დაამატე მერე? დავამატე, კი, ორი. რა ორი? ორი პაკრიშკა, რა. ორი პაკრიშკებია დასამატებელიო და ორი პაკრიშკა დაამატე? ხო, ეგრევე. აა, მეც არა ვთქვი კაცო, მე ეს ფოტო რო გადავიღეთ. აი ეს არის თქვენი მანქანა. მე მეგონა რომ ავარიის ის იყო, რა ქვია, შედეგი და. ხო, ეს ჩემია. თურმე დაგიმატებიათ, ხო ეს? ხო, დავამატეთ, მივიყვანეთ და ეთქო ბაზრზე რო ხართ მანქანების მაგრად, ხო და არ მოუხვია ხო ამ მანქანა? მე ეს აი ერთეთი გამოშეტერებულები, მეტი არ მეცინება რა, ვერც გიბრაზდებით რა, აი მეცინება რო გიყურებთ რა. აუ ეხლა მათ ძალიან ნერვები მეშლება. ვის დასცინი შენ? ჩვენ დაგვცინი? არა კაცო, არა. ეკე, მაგდენი დრო აღარ გვაქვს, ხო იცი რომ ჩემ რომელი საათია? მაგრა გვეჩქარება. ანკას დაბადების დღე იყო და უეჭველი უნდა მიუსწროთ რომ ჩავახო. რაც მელაპარაკე, დაკითხვა არ დამთავრებულა ჯერ. დაკითხვა არ დამთავრებულა, ჩემი ძმა ხარ, კაცო, ესე იგი გიჟები ხო არ არის? რას მელაპარაკე? სასტავი გველოდება ბიჭო. დაკითხვა ჯერ არ დამთავრებულა. მოდი რა, ჩემი ძმა ხარ. კაცო, გატეხი, არაფერი მოიწიო, ეხლა მე არ დამრალდეს კიდე. გუკაცრეთ. მე არ დამრალდეს, დაწექი კაცო. რა, უნდა წავიდე რა. დაწექი, დაწექი, რა, ერთი წუთით. დაწექი რა რო გევლები რა, ვაიმე, ვაიმე დედა. რა ვერ გავიგე. ვაიმე, ვაიმე დედა. გეუბნები. აი ესე რა ჩაცხე რა მაგას რა წამოდი რა რა ესენი ვიყოფილა კაცო. აუ ჩქარა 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 მოდი აი მოიცა მაგრამ მოიცა ეს დამთავრდა დაკითხვა? დამთავრდა შენი რა უსნეო ტიპია. ჩქარა ჩქარა სად მიდიხარ კაცო გააჯერე! ჩქარა ჩქარა გააჯერე! გააჯერეთ ეს ორი გიჟი მოდი აქ! ჩქარა იარე ჩქარა ჩქარა გაგვაგრია და თუ არ მოგზევენ. რად გადია მოგზევენ! გააჯერე! უი უი.